არასამთავრობო ორგანიზაციები და სხვადასხვა პარტიის ლიდერები სტიქიასთან დაკავშირებით მერიისა და საკრებულოს პასუხისმგებლობას აყენებენ. თინა ხიდაშელი მოითხოვს, რომ საკრებულოს ხვალ დაგეგმილ სხდომაზე შესაბამისმა თანამდებობის პირებმა წყლის სისტემის ირგვლივ არსებული მდგომარეობის შესახებ დოკუმენტაცია წარადგინონ. არასამთავრობო ორგანიზაციები კი მუნიციპალიტეტისა და საკრებულოს ვადამდელი არჩევნების დანიშნვას ითხოვენ. Თინა ხიდაშელმა ხვალიდელ საკრებულოს სხდომაზე მერიისგან წყლის კოლექტორების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით ყველა დოკუმენტაციის წარდგენა მოითხოვა. საკრებულოს წევრის განცხადებით ეს ინფორმაცია საზოგადოებას ტრაგედიის მიზეზების დადგენაში დაეხმარება. მოვითხოვთ, რომ თბილისის საკრებულოს წარმოუდგინონ ასლები ყველა იმ დოკუმენტის, რომელიც 2008 და 2010 წლებში წყლის კოლექტორების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით ჩატარებული ტენდერის შესახებ არსებობს. როგორც ტენდერის პირობები, ასევე გამარჯვებული კომპანიის შესახებ ინფორმაცია. საკრებულოს საფინანსო კომისიის თავმჯდომარე თინა ხიდაშელის მოთხოვნასთან დაკავშირებით მცირე პასუხი შემოიფარგლა. მოგეხსენება ჩვენს თანამოქალაქეებს, დაზარალებულ ოჯახებს ჭირდებათ დროული დახმარება და აქედან გამომდინარე გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ განვიხილოთ შესაბამის ცვლილებები ხვალ. გარემოსდამცველები ოქტომბერში მერიისა და საკრებულოს ვადამდელ არჩევნებს მოითხოვენ. წანეთა პარტიის ინფორმაციით, სწორედ მუნიციპალიტეტისა და საკრებულოს უყურადღებობის გამო არსებობს თბილისში უსაფრთხოების სისტემები. კატეგორიულად ვითხოვთ პირველ რიგში, რა თქმა უნდა. დაისაჯონის ხალხი, ვინც ასე ვთქვათ პასუხისმგებელი იყო აი ამ სხვებთან დაკავშირებით და აი ინფრასტრუქტურის მოუწესრიგებლობასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ქალაქის ხელმძღვანელობა იგულისხმება პირველ რიგში გულაბასთან თამადო. გრინპისის მხარდამჭერთა ჯგუფი მერიის პასუხისმგებლობას კოლექტორებზე უკანონო მშენებლობებთან დაკავშირებით აყენებს. მოვითხოვთ დადგეს უგულავას და სათანადო სამსახურების სისხლისამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი გულგრილობისთვის. რათა დროზე არ გამოყვეს თანხები, რომ სტიქიას გამართულად შეხვედროდნენ. თბილისის მერია გარემოსდამცველთა და საკრებულოს წევრის მოთხოვნებთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს.